ابا بكم زاد اخر قوم تبي تنسى سو بروت ها اقرا اشارة سمونيا كل ايش صار Intros musica. What up? It's Becca. Gamar chuba khalkho gurzandebi davrtit homdevno video ti. Rogorc introshi shiamchniet. Gvegirsa, akhali kursasmeni, titladratebs, mara tsari mkhari arunatebs normalurat, maitsa ganakhets. Es ari Viperis kursasmeni, Viper V360. Amisvis madloba minda utra Ozis, dagvasponsoran kursasmeni, Ozis arkhis linki aghtsarashia, chobebri sponsoria. Dgeidan moglet am kursasmenis tsvetas davitsqep, ase rom იმედი დიდხანს გამიკაჩავს. აბა უზმენ, ნახოთ, როგორი კურსასმენი მომეცი. ხმა მშვენიერია, გასები მშვენიერი აქვს, კომფორტულია. აი ეს ეხსნება მიკროფონი, ხო არ გადაობ, ძალიან მაგარია. პატრიოტის ბრენდისაა, ხო, პატრიოტი ქვია ამ ბრენდს. პატრიოტ Viper V360 მშვენიერი. დღეს როგორც უკვე კომიუნიტიში დავწერე და ვინც ჩვენს Facebook გვერდს ადევნებს თვალს, იცით, რომ გამომწერებს უნდა მივწეროთ. რას წერენ გამომწერები 4 დიახ. გადავხედოთ თუ რას გწერენ გამომწერები და პლუს შეიძლება ერთი ორს დაურეკოთ კიდეც. Ну მიწყენთ რო ვერ პასუხობთ, იმიტომ რომ ბევრი ხართ. მე ერთი ვარ. რა დღეს შევესწებით, ბევრს უპასუხოთ. დაიწყეთ. დღეს სხვათაშორის მინდა message request-ებს უპასუხო. მაშინ წინა ვიდეოებში მოწერილებს, მეგობრებში ვინც ყავს, იმის მოწერილებს ნახულობდი, მაგრამ ახლა message request-ებს ვნახავთ. გადავიდეთ message request-ებში და აქაც ძალიან ბევრი ყოფილა, აი ძალიან ბევრი. ვისაც ფიზიკურად ვერ მომატებ, იმიტომ რომ limits მივაღწიე. 5000 მეგობარზე მეტი არ შემიძლია Facebook-ზე დავიმატოს, რომ ძალიან ბევრი არიან აქაც. დავიწყოთ თავიდან მაშინ, რა პრობლემაა? აბა, ვინ იქნება პირველი? ბექა შენი ფანი ვარ, მიპასუხე please. ბექა stream-ზე გიყურებ, ბექა stream-ზეც გიყურებ. პლუს ბექა GeoGamer Bro მაწერია, მე გვარ გთხოვ. ბექა please, 9 ივნისს მწერდა. კიდე სამი აკაუნტით მაქვს, შენი არხი გამოწერილი, ძალიან ჯიგარია. უდიდესი ფანი ვარ შენი. გაგიმარჯოს Bro, უღრმესი მადლობა გამოწერებისთვის. მეც მაგრად მევასები. თან ვიდეოშიც მოხვდები თვალის ჩაკვრ. ენიერი. ესეთი გამომწერი. წინ მივდივართ. შემდეგი. ბექა, მაგრად მიყვარხარ და მევასები. დიდი ხანი გიყურებ. გამიხარდება თუ მომწერ. მეც მაგრად მევასები. Bro, აი ესე. მადლობა რომ მიყურებ. გული. ძალიან ჯგრები მყვანან. ეს არ შეიძლება. მაგარი ძმა ხარ, თუ დამერიკავ, კარგი იქნება, მაგარი კაცი ხარ, ვიცი არ ნახავ, მაგრამ თუ ნახე, იცოდე რომ ძალიან მიყვარხარ. ძალიან საყვარელი ტიპია. ბატონმაც არა დაურეკოთ. ჯერ მივწეროთ რომ უჯიგრესი ხარ, მადლობა. ესეც ასე და შემიძლია დარეკვა? ხო, შემიძლია დარეკვა. აბა როგორ ჩანვარ? კონი კარგად ჩანვარ, ხო? თუ სხვარი კიდე გავიგეს მაგას გააჩნია. მადლობა, მე ძალიან მიყვარხარ რომ მოგწერა, ესე იგი სალია, არ ვიცი. სალია? სალია! როგორ ხარ? პირდაპირ ვიდეოში ხვდები, აქედან ვიწყებ. როგორ ხარ? არა მაშინ, შენ როგორ ხარ? ავი, კარგად. დამირეკეოდა ესე მეც დაგიგარი ადამიანი ხარ. შენ უფრო ჯიგარი ხარ დამეჯერე. დიდი მადლობა. ხო, არაფერი ვიდეოში რომ მოხდა? არა, არა, არა პრობლემა. უჯიგრესია და კონტენტსაც მაძლევს, მეტი რაღა გინდა რა. ასეთი გამომწერი მოკლედ რა არ შემიძლია, როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა. მაგარი ჯიგარია ადამიანი. ჩემი ხო კარგად ძმის. იკი. ხო. გაიხარე, მადლობა მეგობარო რომ იყურებ. აი ესე პირადად ხანდახან მადლობა უნდა გადაუხადო, ისე არ შეიძლება რა. ხა სულ ვერ გავაკეთებ ეს ფიქრებს, მაგრამ შევეცდები რომ ხშირად გავაკეთო. წარმატებებს გისურვებ ყველაფერში და მადლობა. გადავალ შემდეგ გამომწერზე. ესეც პირველი ზარი უჯიგრეს გამომწერთან. სიო, მშვენიერი. ენერგიის ბუსტი მივიღე ამ პოზიტივისგან. განდაგი გამომწერი. სლენდერ როგორ ხარ? მაგრად მეოსები ასე გააგზელე და უფრო მეტი და უფრო და უფრო მეტი გამომწერები მოგებატება. პლუს Minecraft-ი კიდევ გადაიღე. Minecraft-ზე არ ვიცი ხალხო. მაგრამ ერთი თხოვნა მაქვს, Minecraft-ი გადაიღე მაინც. ოკეი. Minecraft-ზე ვერ შეგპირდები, მაგრამ ჯიგარი ხარ, მადლობა. ხო ხარ ჯანზე და ჯანმრთელად, რაც თავარია. ძალიან ბევრი მოწერილი ყოფილა ამ რეკვესტებში. ბექა განათე ჯო, განათე ვარაფიც ბექა და კოალა. აბა მოანათე. სწორად მეწერა. ბექა, მაგარად მეოსები და მიყვარხარ და ისი ამთვის ბოლოს ნელაზვიადი 4 გამოდი და ნერვების წამლები მოიმარაგე. ბაზარი არა, ნელაზვიადი 4 გამოდის და რამე შეიძლება არ ვიცი ხალხო. ალბათ ამჯერ წინასწარ მაინც უნდა დავლიო წამლები და თუ ესეთი ვიყავი ცოტა ვიდეებში, ესე იგი გამოყუჩებელი რა იყო და ნერვების წამალი მაგ დალეული, დამამშვიდებელი. მადლობა რჩევისთვის.
ესეც ასე. სლენდერ შენი ყველაზე დიდი ფანი ვარ, ძალიან მიყვარხარ, ასე გააგრძელე და წარმატებები. იმედია მალე ახვალ 100 კაზე. ვაიმე შენ პირ შაქარი. ჯიგარსონა ხარ. მადლობა დიდი. შევეცდებით 100 კას ავარტყათ. ასე რომ თუ გიდეთ რომ 100 კაზე ავიდეთ, გამოიწერეთ არხი. უღრმესი მადლობა მეგობარო და ნახა მოწერილი. გუწერს, გულები, ნაის, მეც გული. აი, რითი ვარ შეზნაკლი, მეც გული მოგწერე. ოპა. ნარეკები ხონია. შეიძლება დაგირეკონ დამირეკონ რატომ აცარებ ქაქარ ქაქარ ცოტა შორ ადრე იყო მოწერილები დარეკლები, მაგრამ არა უშავს. ახლა დავრეკავთ. იმედია გცალია, იმედია ცუდროს არ გირეკავ და იმედია საპრიფეროში არ ხარ როცა გირეკავ. დავაი. მითხარი რომ არ აგწინოს. გიორგი, გვიპასუხე. Unreachable. ჩვენ ვეცადეთ. არ გვიპასუხა. კაი რა გიო, რა მასე უნდა? მაინც გული. აი ეს ვიდეოში ხარ ზატო. ჩვენიერ ნიკოლოზმა გამოგვიგზავნა ვოისიც. ზედა სლენდერი როგორ ხარ? მაგრად მიყვარ ხარ მაინკრაფტს? მეგობრებს ერთად გადაიღებ, მაგრად მეორსები რა გინდათ? ამდენი მაინკრაფტი რა გინდათ? სლენდერ როგორ ხარ? ძალიან მიყვარ ხარ. ვიდეოში მომახვედრე რა. ეს ყოველ ვოისს გზავნიან იმენა ძალიან ჯიგრები არიან. ვიდეოში ხარ, მაგრამ რო დაგირეკო ხო არ გაგიტყდება. Let's go, გვიპასუხე. Let's go, გვიპასუხე ნიკოლოზ. Ნიკოლოზ, let's go, გვიპასუხე ნიკოლოზ. არ გვიპასუხებენ. ჩვენ ვეცადეთ. ესეც ასე. ბექა ძალიან მიყვარხარ და მევასები, შენი გამომწერი ვარ. მეც მაგრად მევასები ჯიგარი ხარ, ბრო. გულები. Slender BNB like tarararararara. ინდას მუსიკა. ვარა პიცბექა, გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდები? დაუბრუნდი თქვენ რომ ვიდეოთ მთელი ჩემი ინტრო მომწერა. Salami Slender. ახლა ან ვიდეოში ვარ, ან არ, მაგრამ შევახსენებ ხალხს რომ არხი გამოიქერონ. გამოიქერეთ არხი. გამოიქერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო აუცილებლად. მადლობა რეზის. აუცილებლად გადავწე. მადლობა. და ხო, ვიდეოში ხარ. ჩვენიერი, ვიდეოშიც მოახვედრეთ. ახლა რეკვესტებიდან გადავიდეთ ფრენდებში. ცოტა იმათაც მივაქცე წურადება, ხო აზეხართ რა. და უნდა ვიპო უახლესი გამოტოვებული ზარი. ბექა სლენდერ მიპასუხე გთხო. სლენდერ ვიდეოში მოახვედრე, ბრო. ნახა დედასფიცა. მაგარი კაცია. ვიდეოში ხარ, მეგობარო. აი ესე გული. ვაიმე. ძალიან საყვარელი რეაქცია მიაქვს იმენა. ოპა, ვიღაცა გვირეკავდა კიდე. დედა! როგორ უნდა რომ დამირეკოს? ბექა მიყვარხარ და გილოცა 40 კაზეც მომილოცა ყურღადაო. მაგრამ მე ვასე მიყვარხარ და ვიდეოში მომხდარ ხო. აი, შენ რო არ მოგახვედრო გრეხია. აბა დავრეკეთ. გიორგი. აბა გიორგი მასო. გიორგი გვიპასუხე. ცოტა მიუჩოველი ვარ ამ ახალ კურსეს მენს და რაღაცნაირად მიტკეპნის თმას, მაგრამ მაგარი კურსეს მენია ძალიან. მიპასუხა. ძლივს. სადახა. სადახა რო გირეკავ ამდენი ხანი? ვიზერას ვიძახი, მაგრამ მაინც. ვაიმე. ო. როგორ ახა? აი, არ მიჩიო, არ ამიშავს. შენ როგორ ახა? მეც კარგად. აუ, ბექა, შეიძლება ჩემი ის მეგობარი დაამატო, ძალიან გვყვარს. დაამატე, ჩააგდე, ყვაფში ყველა ჩააგდე. აუ, ჯიჯარ. ჩააგდე ახლა. ფართი ფართი აუწიოთ აქ. ერეკლე. აი, შემოვიდა. შემოდი ერეკლე. შემოვიდა. სად არის ერეკლე? დამანახეთ ერეკლე. სალამი. ძალიან მევასწრებდი. დედა გაჩერდი მეც, მაგრამ მევასები. ერეკლე, როგორ ახარ ერეკლე? შენ როგორ ხარ? რა ვიცი, აა მაგარი ცხელა აღარ შემიძლია ვიწვი და ვიფიფხები და ფანჯარაღი ამაქ სიცხე შემოდის გარედან. მაგრამ როგორ ხარ პოზიციაში? მაგრამ მიყვარხარ. რომელ კლასში ხარ ხა თქვენ? მე მე6-ში გადავედი. გასაგებია. გრამატიკის გაკვეთილებს უყურებ ხოლმე, ხო ჩემსაც რა თქმა უნდა. კი. ო ჩათვალე შემდეგ კლასში გადასულები ხო? მე მქონდა. ნაუ ჰობით ფეხბურთს თამაშობ. ო ძალიან მაგარი. მე ადრე ვთამაშობდი ფეხბურთს, უკარში ვიდექი. და მაგარი იყო. წავალ ახლა მე სხვებსაც უნდა მივხვდი. კარგი დავა. ყურადღება. აჰა. აბა ჰე. კარგი. ნახვამდის. ნახვამდის. აი ძალიან საყვარლები მყვანან, აი ძალიან. არ შემიძლია ამდენი ხალხო ჩემი გული ვერ გაუძლებს. აკ მოდი აბა ნახოთ კიდე ვინ გირეკავდა. Start video call. ჩვენი ვიდეო კოლი. სანდრო მითხრა რომ მიპასუხებ. მიპასუხე რა, ძალიან ხარა. მიპასუხე. არ მიპასუხე. კარგი, აი ჯანდაბას გულს გამოგიგზავნე. ოკეი, გადავედი ჩემს გამომწერზე. ოპა, კიდე ერთი გამოტოვებული ზარი. ბატონი მიშო გვირეკავდა. მიშო? აუ, იმენა მაგარი ვარი დამადო მიშო, მან პროსტა ვერ ჭერდა. დამე ბლოკავს? ა არ ბლოკავს, შო. მიპასუხე. ჰალო. ჰო. სანდე როგორ ხარ? ო, ნიჩო, შეიძლება ხარე. კარგად. აუ, რა როგორ ზათ დამირეკე? ძალიან გამიხარდა. კაი. ოი, მე. კაი, რატო დამირეკე? კაი, რა ვიესე უბრალოდ დაგირეკე. თან თუ გინდა ვიდეოში მოხდები, რა ვიცი. როგორ ხარ?
გამოიწერა სლენდერას არხი. იმის მაგერად რომ ინდას როგორ არის გამოიწერა სლენდერას არხი. ბაზარი არა, გაიხარ ჯიგარი ხარ. ხო ხარ ჯიგრულად? კი. ი ჯერ როგორ? რა? საით ხარ ტერიტორიულად? ტერიტორიულად ზესტაფონში ცხოვრობ. აა ძალიან კარგი, ძალიან კაი მშვენიერი სუფთა ჰაერი რაღაცა იქით აკეთ ზესტაფონში კი მინდა ჩამოსვლა ერთხელ, მაგრამ ვერადავერ მოვაბი თავი. მაგრამ რო ჩამოვალ შეიძლება გნახავ. შემხვდეს ადმე, არა გამორცხული. ვაი მე უნდა გული. აი გაჭერდი, არ გინდა. დამშვიდი. ზოს ჩდილში იყავი, არ ვიცი. ორი წუთი დავსკინავ შეიძლება? რატომ ასე არა, მაიცა? ორი წუთი? აი, ორი წუთი კიდევ ერთი. კიდე, კიდე მეცა მეცხონერთა ეს. მოდი, ეჰე. აი მოიცა? რო დასკინე? არა. არა, აი მე. ეგ არა. შო დავსკინე. ჟენიერი. ძალიან კაი მიშო. ძალიან ჯიგარი ხარ, მადლობა დიდი რომ გამომწერი ხარ. ხო გამომწერი ხარ, როგორც მიხვდი? კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ჯიგარი, ჯიგარი. მე ვასებით ვაფშე ყველა. აბაჰე, შენიცი? წარმატებები. რაღაცამ დაიცმციმა შუქმა და იმედია წერთ ხო ყველაფერს ისე ისე დაიცმციმა შუქმა ჩემთან მეთქი ვსიო გაიჩე ყველაფერი და კინაღამ კინაღამ გული გამისტა ახლა დავამახსოვრებ და გავაგზავნებ ჩაწერას აა ყველაფერი რიგზია მაგრამ ოფლაინში ვარ ინტერნეტი გამეთიშა აუ ხო ეს რაუტერი გადარესტარტა მგონი ნაის მშვენიერია ასწორებს კიდე ვიდეოში მოხდა ჩემ ძმას უნდა ვიდეოში მოხდეს მოდი შემოწიე როჟა ნუ ჩემი გოძილა ძმა მოგესალმების კიდევ ერთხელ. ცოტა წვერი უნდა და მე მგავს რა. და ცოტა დაბალი უნდა იყოს. დადი ხა კიდე. და ცოტა მუქი უნდა მეყო. ხო, ცოტა რას ქვია მუქი? ღია. ო, ეს მულატია იმენა, მულატი ყოს. გოგოებო, ნომერი აღწერაში იქნება. Internet connection was restored. შემდეგი ზარი უნდა გავუშვათ ახლა. ირეკება. არი გასასწაული. ჰოისაოცრება. მაგრამ იმას ვხედავს ახლა საკითხავია კიდე. ბატონი ენდრიო. სადა ხარ? სადა დიხარ? რო არ მასუხობ, ა? არაო, ნოვენცრო. აი, მე ვეცადე. ბოდიში ვერ გიპასვებ. არაუშა. ბრო. მაინც ვიდეოში ხარ. ოკეი. ა, მაინც ახლა ყურეთ. იდა კლას დაურეკოთ. გამომწერია ტექნიკურად. ვიდეოში რომ მოვხედ როგი მახინჯი მაინცა? ეს ის მოდერატორია რო არ გიდასტურებთ იმებს. ჰო? ჰა? რა მოდერატორი? ა, რა მოდერატორი? ბეკ შეიძლება სწორი ვიდეო მაინც დაინდერ აიო. ჩამირდე კამერა თორსენგანა. ვიდეოში ხდები არ მაინტერესებს. არ მინდა მე ვიდეოში მოხვედრა დამბლურე ჩემი ზეთა. არა ძმაო, ვიდეოში ხარ არ მაინტერესებს, შენ წესებს ვარღო და თუ კიდე მიჩივლე. აი მაშინ ჩემი არხი გააპიარე. სადაა გარხი შესაძა დავთარე და გავაპიარე. მაქს. რაღაცა ნათრევი რაღაცა მაჩალ კითხო ახალი შექმენი და იმას ქენი ნულიდან დაიწყე. არა, რაც მაქს შექმნილი ის არის ჩემი გამიპიარე. გაჩემდი. აუ, რამდენი ცენზურა უნდა დავადო გამარები თავი? აუ, ამას ცენზურა დაადგე ხოცე. არასწორი ბავშვი, აი ეს არის ირაკლი. და ვინ ბიჭო, ეს მიგებს CS:GO-ში? დროებით მარტო, დროებით მოვა დრო. რაღაცა ჩატს წავაწყდი. Slender Fan Chat. ვურეკავთ ვაფშე ყოლასთან. არ მაინტერესებს. ვაფშე ყოლასთან ვურეკავთ. ვინცაა ეკა! არიკა! აუ, რა მაგრად მივასწრი შენ არიცი? უკვე ვიცი, ჯიგარი ხარ, გაიხარე. მეთქი რა ვიცი, რაღაცა ვიდეოს ჩაწერი დროს ჩატში დავრიგა ყველაზე მაგარი იქნება, ბევრ ხალხს ერთად გავესაუბრები თქო. მაგრამ მარტო შენ აიღე. აუ, ჩემი რა მაგრა გამიხარდა? ჯიგარი ხარ, კენოცალი. სხვები სად არიან? არ ვიცი, რა, შემოსულები არ არიან. ო, არა, შო, მაშინ მე და შემიძლია. ო, ვიდეოს ვიღებ ясно. აა, კიდე ერთი შემოგემატა, ძალიან კაი. მაგრამ თუ გიპასუხებს? გამარჯობა. გაგიმარჯოს. როგორ ახარ? კარგად, შე როგორ ახარ? აა, ეს ნელ-ნელა ვიდეოში ხვდები თან და მაინც წინასწარ როიწოდე რა. აალე ეცეთებს გილოცავ. რას? ო, ეცე, ო, ტიშტო, ნახე რა შეუულია. ჰე? ე, არის მაგარი. просто აკეთებენ. აკეთებენ თებს კარგად просто. ო, ახალი ჰედსეტი გვეღირსა. მაშინ შემოკარგებო. მადლობას გეტყვით იმისთვის, რომ გამომწერები ხართ ორივე, ალბათ ჯიგრები ხართ. გადავალ სხვა გამომწერებთან, იმათაც მივაქცევ ცოტა ყურადღებას, მე ალბათ დავამთავრებ ვიდეოს. მადლობა დიდი. ჯიგრები ხართ, წარმატებები ყველაფერში, სუათიანებზე, უნივერსიტეტში მოეწყოთ რაზეც გინდათ იმაზე და ასე შემდეგ. მადლობა და გამოიწერეთ ახლა და ლაიქეთ ვიდეო გადაგავ. ე? მეც არაფერს ვამატებ. მადლობა ჯიგრები ხართ. აბა ჰე. აბა ჰე და აბა ჰო. არა ძალიან კარგი მიყვანან. არ შემიძლია ამდენი. რა თქოს ხო გიორგი? ოპა, მიპასუხე ძალიან კაი. ოო. გამარჯობა. როგორ ახ? კარგი. და ნელელა. ცხელა. ეს ნორმალურად. რას ჩალიჩო papa როგორ სწავლობ, როგორ ნიშნებს რაღაცა იგი დაკეთე. ეს კარგი.
ჩვენი კარგად ვწალობ, კარგია. მეც ესე კარგად ვწალობ, კაინიშნები მაგ ჯერჯერობით YouTube-ზე. რას ჩალჩო, კომპიუტერთან ზიხარ, თამაში შეგიშალე, ხელი ჩემ ბრალია, რამე გავიდი აქედან. ყურები ხარ, მინახე სანდე მენი ვარ სუს 1 პაჩმენი. აა, ჩემი დევს ყურები დაჟე, მე რეკაც მე წავალგაც ჩვენ ყურები. ძალიან ჯიგარი ხარ, მადლობა რომ უყურებ ჩემს ვიდეოებს. მიხარია ძალიან ჩემო კარგო. მაგარ ჯიგარი ხარ. შენი ვინმე დაძმა არის? მე გასწრებდი რა. ო, გამარჯობა ყველას რა, რა ვიცი. როგორ ბრძანდებით? ხო ხარ ჯიგრულად, საკაიფოდ რაღაცა იქით. გაერთეთ, არ შეგიშლით ხელს. კარგი ეპიზოდია სხვათა შორის, მაგრამ იღადავებთ მე წავალი ხე გამომწერებს კიდე დაველაპარაკები და აბა თქვენ წვიჭებო. მე თუ დროს დავურკე, მაგრამ არ აღვშვის. თვითონაც მე რეკავდა ხე ხო ხდები, მე ხვდი რომ უნდა დარეკვა. ნიკოლოზ, მე პასუხე შენ მაინც. და დაგვიპასუხეს. გესმის ნიკოლოზ? კი. ო, ძალიან კარგი. როგორ ხარ? კარგი გაჩა. და ნენელა რა. ვიდეოში გინდა იყო? აა, რავი. იქნები რა. როა იქნები ახლა რა მოხდა? მე ხალხი გინახავს მაგარი ტიპი ხარ და შუ? ჩვენი ვიდეოში ხარ მაშინ. როგორ ახლა შეგება? რავი აღფრთ. ძალიან კაი. მე რეკავდი და მეთქი მეც დავურეკავდო. რამე ხორ გაწუხებს, რამე ხორ გინდოდა? არა. უბრალოდ. გენაცვალი ჯიგარი ხარ. რამდენი წელი ხარ? 10. 10. ნუ დიდი ბიჭი ხარ, ხედავ? კარგად სწავლობ? კი. გრამატიკის გაკვეთილი ვერ გამისტინო იცოდე. თავარია კარგი. მადლობა რომ დამირეკე. და მადლობა რომ იმპასუხე. არაფერს. აბა ჰე, წავედი. კარგად იყავი. ნახვანდეს. და კიდე ერთ გამომწერს, დაურეკოთ რატომაც არა. იო, გვიპასუხე გიო. გიორგი. ეს screen screen ჩამოვიდა აქ, რა ხდება, როგორ შეიძლება? დედა რა კარგად უბერავს ნიო. გავგრილდი ცოტა. მიპასუხა ძლივს როგორც იქნა რა თქმა უნდა როგორ ახას ბექა ო რა იყო ვიდეოში ღებ ო რავი თუ გინდა მოხდები ვიდეოში მინდაბა აა всё ვიდეოშია ჯიგარსონა როგორ ახარ აბა აი დედა რავი შე აი არა მიშას ეს ცხელა რა და ვარტ თბილისში ცხელა ხო ძალიან ცხელა შენ საიდან ხარ მე ხობულეთში ხობულეთ ნუ საერთ შეგვიძლია ახლა გავაგე გაიპლაკუნებს ზღვაზე გამოიპლაკუნებს მეც მინდა შენი ოპელი ხოდზე ხოა იასნა ახლა გავაკეთეთ აღარ ხრება რა თავარია ანუ ვულით რა ჯერჯერობით ცოცხალია ბიჭო ახლა ბრაუს თარსთან მაშულ და გამიკვირდა ბექანო თომიშვილი დაეწერა და უთიქ ო აი ესე გადავწყვიტე რომ გამომწერებისთვის ამერიკა და თითოეულისთვის მადლობა მომეხადა რა ისეთი ჯიგრები მყვანან მაგარი კაცი ხარ უნდა გითხრა შენ უფრო მაგარი კაცი ხარ დამეჯერე მადლობა რომ ვიდეოებს უყურებ მადლობა რომ გამომწერი ხარ წარმატებს გისურვებ ფაბში ყველაფერში და ამით დავამთავრებთ ვიდეოს სავარაუდოდ ამ მშვენიერ კაცზე აი ხარ გაი დიახ აი ესე ჩემი ვიდეოს დასრულება გახსოვს ხო? იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. მადლობა რომ უყურეთ ბოლომდე. გამოიწერთ რა თქო ახალი ბრძანდებით და ლაიქით ეს ვიდეოს. უფრო მეტი ახალი ვიდეოს სანახავად. მე კიდე განახავ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და ორასე დავსკრინე ფოტო. ჯიგარე, მოიცე ახლა დასკრინე, მოიცე. აჰა, შეო. მაგარი. მშვენიერი, აბა, კარგად იყავი. კარგი.